5-6 ნოემბერს გაიმართა ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 62 რაუნდი. მოლაპარაკებებზე საქართველოს დელეგაციას საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე ლაშა დარსალია ხელმძღვანელობდა. სამუშაო ჯგუფის შეხვედრებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი მონაწილეობდა. აღნიშნულ ინფორმაციას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. შეხვედრაზე ქართულმა დელეგაციამ აქცენტი გააკეთა რუსეთის მიერ ევროკავშირის შუამავლობით დადებული 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შესრულების აუცილებლობასა და ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებული პირებისა და ლტოლვილების საკუთარ სახლებში დაბრუნების თემებზე, რაც ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების დღის წესრიგის მთავარ საკითხს წარმოადგენს. სამწუხაროდ, როგორც ყველა სხვა რაუნდის შემთხვევაში, როგორც გასაკითხი ხდება, რუსეთში ხდება დებულთა დაბრუნების საკითხი, რუსეთის დელეგაციამ დატოვა მოლაპარაკებათა მაგი და მთავარი საკითხები არის პირველ რიგში რუსეთში არაღებული ძალების გაყვანა ოკუპირებული ტერიტორიებიდან და დევნილთა დაბრუნება, ამასთან ასევე ადამიანის უფლებათა მდგომარეობის საკითხები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ზოგადად კონკრეტულად იქნება ეს დაკავებები, საქართველოს მოქალაქეების მკვლელობები, ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია და ასე შემდეგ. ყველა ეს საკითხი დგას წავედ საქართველოს დელეგაციის ხრიდან. ჩვენ ყოველთვის მოუწოდებთ რუსეთის ფედერაციას, რომ დაუბრუნდეს დღესასწრების განხილვას, არ მოახდინოს სხვა საკითხებით მისი ასე ვთქვათ გადატვირთვა. ჩვენ მოვასწარით ორი საკითხის განხილვა, ეს ეხებოდა უკანონო დაკავებებს, ასევე უკანონო ბორდერიზაციის საკითხს, შემოგვთავაზეს ეს ჟენევის ფორმატის, მინსკის ფორმატის ჩანაცვლება, რაზეც რა თქმა უნდა ჩვენ წინააღმდეგ ვწავედით.